მკაცრად პატიოსანი ბიზნესის შექმნა რთულია, მაგრამ არა შეუძლებელი. მაჰათმა განდი, ინდოეთის პოლიტიკური და სულიერი ლიდერი. დღეს ჩვენ იარაღის ლეგენდარულ მწარმოებლებზე ვისაუბრებთ. სწორედ მათ სახელებს უკავშირდებათ ცეცხლსასროლი იარაღის მასობრივი და სტანდარტიზებული წარმოება. ამით მათ ბიზნესის იმ სფეროში, სადაც საქმიანობდნენ, ნამდვილი რევოლუცია მოახდინეს. ეს არის ოლივერ ფიშერ უინჩესტერისა და სემუელ კოლტის დიდი ბიზნესი რადიო პალიტრისა და პალიტრა TV-ს ეთერში. მე ვარ გიორგი კალანდაძე, გამარჯობა. მან საქმიანობა სასტუმროში დამხმარედ დაიწყო, შემდეგ კარიერა სამშენებლო მოედანზე გააგრძელა. 1858 წელს ქალაქ ნიუ ჰეივენში ჩამოაყალიბა კომპანია, რომელიც მამაკაცის ტანსაცმლით ვაჭრობდა, მაგრამ სამქვეყნო ცნობილი ის მას შემდეგ გახდა, რაც მისი საქმე იარაღის წარმოებას დაუკავშირდა. ისეთებს როგორც ოლივერ ფიშერ უინჩესტერია ამერიკელები ეგრეთ წოდებულ self-made-ებს, ანუ ისეთ ადამიანებს უწოდებენ, რომლებმაც საკუთარი მომავალი თავად შექმნეს. მისი ცხოვრება წარმატებული იანკის ტიპურ ისტორიას წარმოადგენს. ოლივერ ფიშერ უინჩესტერი 1810 წელს ბოსტონში დაიბადა. მამამისის ადრეული გარდაცვალების გამო მან ბავშვობა სიღარიბეში გაატარა. პატარა ოლივერი ადრე შეუდგა მუშაობას, რათა ოჯახს დახმარებოდა. თავდაპირველად ის სასოფლო სამეურნეო ფერმებში თხიურ მუშად საქმიანობდა. შემდეგ კი ადგილობრივ დურგალს დაუდგა შეგირდად და ეს საქმე შეისწავლა. 1830 წელს ოლივერ უინჩესტერი საცხოვრებლად ბალტიმორში გადავიდა, სადაც სამშენებლო მასალების მიწოდებით დაკავდა. 1858 წელს მუშაობა დაიწყო მაღაზიაში, რომელიც მამაკაცთა ტანსაცმლის აქსესუარებით ვაჭრობდა. იმავე წელს ოლივერმა ქალაქ ნიუ ჰეივენში მამაკაცთა პერანგების სამკერვალო გახსნა. ეს საქმე სარფიანი გამოდგა და მის მფლობელს საკმარისი შემოსავალი მოუტანა, საიმისოდ, რომ 1857 წელს იარაღის მწარმოებელი საწარმო იყიდა, რომელიც იმხანად ფინანსურ პრობლემებს განიცდიდა. მანამდე რამდენიმე წლით ადრე ვინმე ჰორაციო სმიტმა, დენიელ ბესონმა და სისი პალმერმა ჩამოყალიბეს ფირმა ვულკანგი გრიფინ კომპანი. ახალი საწარმო უშვებდა იარაღს, შაშხანასა და პისტოლეტს სახელწოდებით ვუკკანიკი. თუმცა გაყიდვები კარგად ვერ წავიდა და მალე კომპანიას ფინანსური დავალიანებაც დაუგროვდა. სწორედ მაშინ გამოჩნდა კომპანიის მფლობელთა შორის ოლივერ უინჩესტერი. სადამ უინჩესტერი იარაღის ბიზნესი დაკავდებოდა, კომპანია ვულკანი გრიფინგმა ბაზარზე მხოლოდ 600 იარაღის გაყიდვა მოახერხა. შედარებისთვის კონკურენტი კოლტის ფირმის პირველი იარაღი პატერსონი ერთი წლის მანძილზე 1000 ერთეული გაიყიდა. პირველი რაც გააკეთა უინჩესტერმა, უკვე გაკუთრებულ ვულკანის სახელი შეუცვალა და ნიუ ჰეივენ არმს კომპანი დაარქვა. ახალმა ფლობელმა ყველაფერი გააკეთა, რომ განახლებული ფირმა არ გაგოტრებულიყო. მან განაახლა საწარმოო პროცესი. ქვეყნის ყველა რეგიონში სავაჭრო აგენტები გაიჩინა და ახალი მოდელის იარაღი დააპატენტა. ოლივერ უინჩესტერს კარგად ეცმოდა, რომ აუცილებელი იყო არსებული ვულკანიკების მოდერნიზება. უშუალოდ ოლივერი კონსტრუქტორი არ იყო, სამაგი როთმის კომპანიაში მუშაობდა იმ ხანების ცნობილი მეიარაღე ტაილერ ჰენრი, რომელმაც 1860 წელს შექმნა ახალი იარაღი. მას მისი შემქმნელი საპატივსაცემოდ ჰენრი დაარქვეს. ის ბაზარზე არსებული სხვა იარაღებისგან იმით განსხვავდებოდა, რომ იყო უფრო სწრაფმსროლი და ახორციელებდა წუთში 25 გასროლას. თუმცა ამავე დროს იარაღი საკმაოდ ძვირი ცხირდა, $42 ერთი ცალი. ეს ფასი მე-19 საუკუნის შუა წლებისთვის საკმაოდ სოლიდური იყო. არადა ახალი იარაღის მასობრივი წარმოებისთვის დროს საუკეთესო გახლდათ. ამერიკაში ჩრდილოეთ და სამხრეთ შტატებს შორის სამოქალაქო ომი გაჩაღდა. უინჩესტერის წარმოება ჩრდილოეთით მდებარეობდა, თუმცა ფედერალების სარდლობა იარაღის სიძვირიდან გამომდინარე ახალ შაშხანას ოფიციალურ შეიარაღებაში ვერ იღებდა. თუმცა ხელს უწყობდა იმას, რომ შაშხანა ჰენრი ოფიცრებსა და ჯარისკაცებს საკუთარი ხარჯებით ეყიდათ. კონფედერატები ამ იარაღების შესახებ ასე ამბობდნენ: ამ შაშხანას იანკები კვირას ტენიან და ის მთელი კვირის განმავლობაში ისვრის. სწორედ ეს შაშხანა გახდა ცნობილი იარაღის უინჩესტერის პროტოტიპი, რომელიც იქცა ველური დასავლეთის ნამდვილ ლეგენდად. 1866 წელს კომპანიას სახელი ისევ გადაერქვა და ის უინჩესტერ რიფინგ არმს კომპანი გახდა. შაშხანა ჰენრი მოდერნიზება განიცადა და მას უინჩესტერი ეწოდა. ხალხმა მას ყვითელი ბიჭუნა დაარქვა კონდახის ფერის გამო. მომდევნო მოდელი კომპანიამ 1873 წელს გამოუშვა. აღნიშნული შაშხანა იმდენად პოპულარული აღმოჩნდა, რომ თვით სემუელ კოლტმა საკუთარი წარმოების რევოლვერი ვინჩესტერის 54-იანი კალიბრის მაზრის შესაბამისად გადააკეთა. შედეგად კომბინაცია ვინჩესტერ კოლტი ხელსაყრელი გახდა სამხედროებისთვის, კობოებისთვის და მოგზაურებისთვის, რადგან ამიერიდან საჭირო იყო მხოლოდ ერთი სახეობის ვაზნა, როგორც შაშხანისთვის, ისე რევოლვერისთვის.
ჩრდილოეთსა და სამხრეთ შტატებს შორის ომის დასრულების შემდეგ იანკების ეშმაკური შაშხანაც ესეთ ისტორიას უნდა ჩაბარებოდა და ქცეულიყო მოგონებად სამოქალაქო ომის შესახებ. მით უფრო რომ ის ოფიციალურ სამხედრო შეერაღებად არ იქნა აღიარებული, თუმცა ოლივერ უინჩესტერს აქაც ძალიან გაუმართლა. დადგა ეგრეთ წოდებული ველური დასავლეთის წლები. ეგრეთ წოდებულ თეთრკანიანებს, რომლებიც წყნარი ოკეანის სანაპიროზე გასვლას ცდილობდნენ, ინდიელების მიწები უნდა გაევლოთ. ოლივერ უინჩესტერის სწრაფსმსროლი და სისუსტით გამორჩეული იარაღი, რომელიც ამავე დროს უნიფიცირებული იყო კოლტის რევოლვერის ვაზნასთან, იანკებისთვის შეუცვლელად იქცა. მეტიც, ინდიელების ტამაჰავკები, მშვილდ ისრები და დანები ვერ გასწევდნენ კონკურენციას იარაღთან, რომელიც წუთში 25-ჯერ ისროდა და სამიზნე მანძილი 200 იარდს შეადგენდა. ყოველწლიურად ვინჩესტერის შაშხანა 10000 ერთეული იყიდებოდა. როგორც ამბობდნენ მარჯვეხელები, ვინჩესტერით წამში ერთხელ ისროდა. ეს იარაღი ამერიკაში იმდენად პოპულარული იყო, რომ ბაზარზე უფრო თანამედროვე მოდელების გამოჩენის შემდეგაც კი მისი გამოშვება 1899 წლამდე გრძელდებოდა. სულ დამზადდა 170000 ერთეული 1873 წლის მოდელის შაშხანა. ყოველივე ამან ოლივერ უინჩესტერის საკმაოდ შეძლებული ადამიანი გახადა. ის ასევე ცნობილი იყო როგორც ფილანთროპი. უინჩესტერს საქველმოქმედო შენატანები შექონდა სხვადასხვა სასწავლო დაწესებულებებში, მათ შორის იელის უნივერსიტეტში, ასევე საზოგადოებრივ და სამეცნიერო ორგანიზაციებში. გარდა ამისა, ოლივერ უინჩესტერი პოლიტიკითაც იყო დაკავებული. ის 1866-67 წლებში კონექტიკუტის შტატის ვიცე-გუბერნატორიც კი იყო. ოლივერი 1880 წლის 11 დეკემბერს ქალაქ ნიუ-ჰეივენში გარდაიცვალა. საოჯახო ბიზნესი მისმა ერთადერთმა ვაჟმა უილიამმა გადაიბარა. უინჩესტერების სახელი დღეს მხოლოდ იარაღს არ უკავშირდება. კალიფორნიის შტატის ქალაქ სან-ხოსეში მდებარეობს სახლი, რომელიც ტურისტებს შორის დიდი ინტერესით სარგებლობს. ეს არის შენობა, რომელსაც ოლივერ უინჩესტერის რძალი სარა 38 წლის მანძილზე აშენებდა. ანშული ნაგებობა ცნობილია როგორც უინჩესტერების მისტიური სახლი. უინჩესტერების სახლი სან-ხოსეში, უინჩესტერ ბულვარის 525 ნომერში მდებარეობს. ყოველწლიურად ამ სახლის სანახავად მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებიდან უამრავი ადამიანი ჩადის. როგორც ამბობენ, სანამ სახლის დიასახლისი სარა უინჩესტერი ცოცხალი იყო, იქ მოხვედრა ფაქტობრივად შეუძლებელი იყო, სამაგიეროდ დიასახლისი ყოველ ღამე სულებს ესაუბრებოდა. თავდაპირველად სარა უინჩესტერი, რომლის ქალიშვილობის გვარიც იყო, პარდი ძალიან ბედნიერად ცხოვრობდა. ის 25 წლის ასაკში ამერიკის ერთ-ერთმა ყველაზე მდიდარმა მემკვიდრემ უილიამ უინჩესტერმა ცოლად შეირთო. ახალგაზრდა მისის უინჩესტერი ნიუ-ჰეივენის მაღალი საზოგადოების ნამდვილი მშვენება იყო. თუმცა 4 წლის შემდეგ უინჩესტერების ოჯახს უბედურება დაატყდა თავს. გარდაიცვალა უილიამისა და სარას ერთადერთი ქალიშვილი ენი. მისის სიკვდილის შემდეგ სარა დეპრესიაში ჩავარდა და ნორმალურ მდგომარეობას მხოლოდ 10 წლის შემდეგ დაუბრუნდა. მალე სარამ შეიტყო, რომ სხვა შვილი მას აღარ ეყოლებოდა. 1891 წლის 7 მარტს უილიამ უინჩესტერი ტუბერკულოზით გარდაიცვალა. სარა 20 მილიონი დოლარის ოდენობის ქონების მემკვიდრე გახდა. გარდა ამისა, უინჩესტერების საოჯახო ბიზნესიდან მას 1000 დოლარამდე თხიური შემოსავალი ჰქონდა. ეს იმ დროისთვის დიდი თანხა იყო. მისის უინჩესტერი იმის გასაგებად, თუ რატომ სჯიდა მას ბედისწერა, ასე მკაცრად მედიუმს ეწვია და განსაზღვრული საფასურის სანაცვლოდ გარდაცვლილი ქმრის სულთან გასაუბრებას თხოვა. მედიუმმა სარას ქმრის დანაბარები გადასცა. თითქოს უილიამი სულმა მას უთხრა, რომ უინჩესტერების ოჯახზე იმ ადამიანების წყევლა მოქმედებდა, რომლებიც მათი საოჯახო კომპანიის მიერ გამოშვებული იარაღით იყვნენ დახოცილნი. უილიამის სულმა ცოლს ასევე მიუთითა საკუთარი სიცოცხლის გადასარჩენად გამგზავრებულიყო ქვეყნის დასავლეთისკენ და განსაზღვრულ ადგილას სახლი აეშენებინა. ამასთან მშენებლობა არ უნდა დასრულებულიყო, რადგან როგორც კი ეს პროცესი შეჩერდებოდა, სარას ცხოვრებაც დასრულდებოდა. ქმრის სულის დანაბარები ცოლმა პირნათლად შეასრულა. 1894 წელს სარა უინჩესტერი ქალაქ სან-ხოსეში ჩავიდა და სახლის მშენებლობა დაიწყო. მას არქიტექტორების მომსახურებით არ უსარგებლია და მშენებლებს მხოლოდ მისი ესკიზების მიხედვით მოუწიათ სახლის მშენებლობა. როგორც ამბობენ, მშენებლებს პერიოდულად ხვდებოდათ დიასახლისის ხელით ხელსახოცზე დახატული ესკიზები და სამშენებლო სამუშაოები ამის საფუძველზე ხორციელდებოდა. უინჩესტერების სახლი სამსართულიანია. ის 160 ოთახისგან, 13 სააბაზანოსგან, 6 სამზარეულოსგან და 40 კიბისგან შედგება. სარა უინჩესტერი დარწმუნებული იყო, რომ ამ უზარმაზარ სახლში სულები ბინადრობდნენ. ის 1922 წელს 85 წლის ასაკში გარდაიცვალა. სახლის მშენებლობამ მთელი მისი მემკვიდრეობა შეიწირა.
Winchester-ის საოჯახო ბიზნესის ისტორია კიდევ ერთმა ლეგენდარულმა იარაღის ოსტატმა ჯონ ბრაუნინგმა გააგრძელა. მან თავისი კონსტრუქცია Winchester-ის კომპანიას $50,000 მიხიდა. ბრაუნინგის თანამშრომლობა ამ ლეგენდარულ ფირმასთან 1911 წლამდე გაგრძელდა. კომპანია Winchester-მა 2006 წლამდე იარსება. დღეს სავაჭრო მარკას Winchester-ი ბელგიური კონცერნი FM Erstal-ი განაგებს. რეკლამის შემდეგ იარაღის კიდევ ერთ სახელგანთქმულ მწარმოებელზე მოგითხრობთ, რომელსაც ეკუთვნის ფრაზა: „კლავს არა იარაღი, არამედ ადამიანი“.